გესალმებით. მიდივართ ევეკოსთან ბაღში ჩვენი სენდვიჩებით. ზურა და დანიკო აგერ არის. ევეკო უკვე ბაღში. დილით. დარეკა მაღვიძარა ერთხელ ორჯერ და ერთხელ გავთიშე, ორჯერ გავთიშე და ჩამეძინა. ძვის ნახევარს რომ წამოხდი და ფართხა ფურთხით ხან დანიელას ხედავდი, ხან დანიელას, ხან ზურა იმაშობა და აკავებდა დანის. ხან ყუთი გაიხსნა, არავშავს. ხან და ერთი სიტყვით როგორც იქნა მოვამით თავი, მოვაწესრიგეთევე და გავუშვით ბაღში და ახლა ჩვენც მივდივართ იმედია. ჯერ არ დაგვაგვიანდება. დღეს რაღაცა დაგვიანების რეჟიმში ვართ. რაც არ გვახასიათებს. მაგრამ გვიან დავწექით, წუხელი მეც და ზურაც ძალიან გვიან მოვიდა. ალბათ მაგის ბრალი. აი მეც კი. მეთქი არ რვაზე უნდა გასულიყვნენ, უკვე სახლიდან ცხრის 15 წუთზე იქ უნდა ყოფილიყვნენ. წესი ცხრის ნახევრამდე უნდა იყოს ბაღში, მაგრამ დღეს გამონაკლისი. მოკლედ წავედით. ბუთი! გამეპრანჭე და დუ! ბუთუ! ამოვედი, ეველიკუნა დავტოვე. გთხარი რომ წაგიყვანთ ხო და არ მინდაო. თუ არ გინდა მაშინ იყავი ერთ სიტყვით. ჩატარდა ზეიმი. სპექტაკლი ვით იყო, ყავდათ მოყვანილი მსახიობი. და ამ მსახიობთან ერთად ცეკვავდნენ. ერთ სიტყვით რაღაც აქტივობებს აკეთებდნენ და თვითონ არ იღებდნენ მონაწილეობას სიმღერაში ან გამაში. უბრალოდ ეს გოგო ამ გოგომ რაღაც წარმოდგენასავით დადგა რა ერთი სიტყვა და მე ბოლოს იმღერას ბავშვებმა და ინგლისურად ითვლიდნენ და ფერებს ამბობდნენ და მთელი ამბები რომ მორჩა ყველაფერი ერთი სიტყვით ბავშვები შევიყვანეთ ბაღის შენობაში იქ გაშლილი იყო სუფრა ესე ალა ფურშეტივით ყველა მშობელმა რაღაცები მივიტანეთ ზოგმა წვენები, ზოგმა ხაჭაპურების მაგვარი, ღვეზელები, სენდვიჩები, სხვადასხვანაირი რაღაცები და მშობლებმაც მიირთვეს და ბავშვებმაც რა თქმა უნდა და ეხა მე ხვეწებოდი, წამოდი, მე ვთქვი, დედიკო. წავიდე სახლში ერთად, არა, მე დახატვა მინდაო და კაი, ბატონო, მას ხარცე დახატვა კიდე ხატე. მიდიარ ახლა სახლში მე ტორტის დეკორი მაქვს გასაკეთებელი. ზურა ვეღარ გაჩერდა. უი, ეგ არც მithkoms. ზურა სახში წავიდა დანისთან ერთად. დანი არ ჩერდებოდა. ზურაც უკვე ისე იყო დაღლილი, ხელში ვეღარ იჭერდა და კი წავიდნენ სახში. რა, სუბოლოში გითხარით ახლა ეგ. მოკლედ წავედ სახში, მივხედ ახლა ჩემს ტორტს. დაახლოებით 2 საათისთვის მოვლენ წაიღებენ. უნდა ნაის. ა მეორე ტორტი მაგ კიდე დასანგარიშებელი. ესეთი ამბები და საჭმელი მაგ სახში გასაკეთებელი და წარმოდგენა არა მაგ რას გავაკეთებ. აი საერთოდ არ ვიცი რას გავაკეთებ საჭმელს. ნახოთ რაღაც მოვფიქრებ. რას აკეთებ? ჟარი? რას აკეთებ? ხო. რა დახატე დანი, რა დახატე? ხო. რა ტიმია კავაში. რა სასაცილოა. ნელა არ დაგეცეს ფეხზე ფრთხილად. საქმიანი. დიდა. დადე ყულაბად. ოპა. ე, დანიკო. აბა მოიყვანე სხვა. არ მოიყვან?
სხვა მოიყვანე დედა, ჯორჯი მოიყვანე აბა. პეპა მოიყვანე. ხო ხო. კაშევა. სად არის პეპა? კისკისა. კისკისა. რასაკეთე? ნიამი. ყველაფერს საჭმელთა როგორ ასაცირდება გოგო შენთვის? გამოეძრინე მეორე მხარეს და? მიდი. მიდი სიხარულო. გადაიფიქრე? მოლწყალს ისესო საკერისთვის. წყალი დალია დედა მოლიმ. მაგი არ იჭმება დედა. აი მე დედას გული და მან ჭამა რამე სიხარულო. დანი რა ჭამე? დასრულია წინ? ვერცხობილა ჭამე გაგო? ბოხ ჩამოვარდება ეხ. აბა. სასაცილო პატარა. დადა. ის მომენტი, როდესაც ყუთს შეფუთა და მე გაგახსენდება, რომ ტორტის ჩვენება გინდა და ვლოგში. არა უშავს, სადმე მივამაგრებ. აკეთი კეჩვაში რა ვიცი სადაც მოხდება შეავლებთ თქვენს თვალს როგორი ტორტი გამოვიდა. რასაც ქვია გიჟივით გავბივარ ელიკუნასთან. ტორტი უნდა გამეტანა და დანი მაშინ წუწუნებდა და მაშინ აი მე როგორ ცუც ხასიათზე იყო რა უნდა და არიცი. ცულიუს დავაწყნარე და როგორც იქნა გავედი და შევხდი გავუტანე ტორტი. ისაც უნდა შევხვედროდი და გოგოებისთვის წვენები. წვენები მომიტანეს. ესეც უხერხულია. ძალიან უხერხულია. არც მე უხერხულად ვგრძნობ ასეთ სიტუაციებში თავს. უღრმესად მადლობელი ვარ და პლუს ამასთან თან უხერხულობის გრძნობა მაქვს. და ერთ სიტყვით ახლა გავბივარ ეველინასთან. ანუ ჩვენი სახლიდან საპირისპირო მიმართულებით ვიყავი ტორტის გადასაცემად წასვლამდე. ახლა იქიდან მეორე მხარეს გავბივარ და ევსთან წავიდე ბაღში. დანის ჩაეძინა ბოლოს და იმედია არიტირებს ახლა ჩემ მისვლამდე. ძალიან აწუწუნებული იყო. ყველა კბილი ამოდის ერთად. ყველა კბილი ამნაირ რაფერი არ მინახავს. ეველიკუნას სამოვიდა კბილებს ერთად ვერ გავიგეთ. ნელა-ნელა მოდიოდა და ამას რა ვიცი ყველა კბილი ერთად ამოდის. ამომივარ და გვენ. იმედია მარტო არ იქნება შვილო. არა ჯერ ხუთი აკლია. მაგ დრო. კარგად მოვასწარე. კარგად ვირბინე. ხო, კიდე კაი სერბილის თამაიცა მაგ. როგორც გამოვიყვანე რომ მივედი. კარიც არ ქონდა ჯერ გაღებული. ანუ კარგად ვირბინე რა ერთი სიტყვით. მე შემეცინდა მეთქი არ დავაგვიანო, განა რამე მოხდებოდა უბრალოდ. ევეს რო არ ენერვიულა. მიჩეული რო არ თავის დროზე მივდივარ. გოგო. მავნე. საჭმელებიო ბევრი არისო, დარჩენილიო და ხვალო 11 საათისთვის ესე ცოტას რო წასახემსებებს რო აჭმევენ, მე რო ვადნევ იოგურტს და ბანანს, აღარ გამოატანო ცოტა ახო შეჭამენო. დრუნცი. წამო ახლა მარკეტში ვიყიდოთ. იოგურტი აღარ აქვს. კოპა, ხედავ? დედი, ფრთხილად რა. ნებანი დავიწყე. კაი კაცო, ვინ გითხრა ეგ? სუპერმარკეტში დავიწყე. ზელფონი და ყველი გვაქვს საყიდელი სენდვიჩის პური დე. მომიცად ერთად გადავიდეთ მანდ. მოდი ჩემთან. დრუნციკო.
მეც მიყვარხა. მოიგე. მიყვარხარ დადიდუნი. ფარიკა. არ მოვსულ ვარ ჯერ. ამიკომ სულამანიძე გოგოები დაპატეჟა ნაყინზე. ტანი, სანც უნდა წამო? მე გოგოს ვარ, ტამარი. კოღო მიკბინა ხო? ტანი. ხაისტაფალი. ეს არ გჭირდება. გადავდოთ. ფოტო. ფელო. გოგი. გასწორე რა გინდა? კოკინო ბაბა. კოკინო ინეროს. შენ რა გი? კითხულო? შენ გინდა? სენ ვანე. ეს ვანე გინდა. სა ტრეშია ნახე. არ ძირს არა დანი, დანი ძირს არა, დანის მოკლედ 8 ფეხა უნდა იყოს დანის რომ ეხედო. ხო, 8 ხელა თუ ნუ რაცა. არ ჩახვიდე ძირს. არ ჩახვიდე. დანეს ნაყინი йогуртის. ეს არის პავლოვა, მამიკოს აქვს double bubble, კევის გემო აქვს და ეველინას აქვს მარწყვის სორბე. აი ხედა თუ გინდა. შენ რა გინდა? ნაყინი? უ შემავლეში. ურა, მამიკოს რო წაართო, ნაყინი კმაყოფილი ხარ? ხო? ეველინა რამდენ წელს იყო ნაყინი რო შეჭავა პირველად? მე მგონი 2 წლი ნახევრი. საკმაოდ სასიამოვნო გასეირნება გამოგვიდა სულამანიძეებს მოკლედ და დღეს დამავიწყდა თქვენთვის მეჩვენებინა თუ როგორი მოწმობა გადმოგვცეს ბაღში. ეს არის მოწმობა 2022-2023 სასწავლო წლის, სადაც არის კეთილი სურვილები და პედაგოგების სახელი და გვარები და ასევე დირექტორის. მოკლედ ესეთი მოწმობა გვაქვს ახლა. ხო და აქედან ახლა დაგემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და შევხვდებით მომავალ ვლოგში.